როდესაც ჭიანჭველა გკბენს, წვის შეგრძნებას მხოლოდ კბენა არ იწვევს. ჯერ ჭიანჭველა ყბებით ეკიდება თქვენს კანს და მათ პატარა კაუჭებივით იყენებს, რათა მყარად დაფიქსირდეს. ეს მოჭიდება მხოლოდ დასაწყისია. როგორც კი დამაგრდება, ჭიანჭველა სხეულს წინ ხრის და ნესტარს კანში გირჭობთ. რადგან ასე მყარად არის ჩაფრენილი, მას შეუძლია ერთსა და იმავე ადგილას მრავალჯერ გიგბინოთ. ყოველი ნესტარი შხამის მცირე დოზას გამოყოფს. სწორედ ეს შხამი იწვევს იმ მწვავე წვის შეგრძნებას, რომელსაც მყისიერად გრძნობთ. თქვენი სხეული რეაგირებს უცხო ქიმიურ ნივთიერებებზე, აგზავნის ტკივილის სიგნალებს ნერვების მეშვეობით და ზოგჯერ იწვევს სიწითლეს, შეშუპებას ან ქავილს. ასე რომ ის, რაც უბრალო კბენად გეჩვენებათ, სინამდვილეში კოორდინირებული თავდასხმაა. ჩაჭიდება, მოხრა, კბენა. ეს ყველაფერი ჭიანჭველას დასაცავად და მტაცებლების შესაშინებლადაა შექმნილი.